ყველაზე კარგი და საამაყო ისაა, რომ დამზადებულია საქართველოში. სახლში ვცადე, ტაფაზე გამოვიყენე და აბაზანაში კაფელის, სადაც ფუგა არის წასმული, ეს გავასუფთავეთ ხალასით. ეხლა ვნახოთ ხალასი როგორ შედეგს მომცემს მაღაზიაში, თან ლუდის მაღაზიაში, სადაც ხშირად ხდება ისე, რომ ან ლუდი დაგექცევა, ან კასრიდან გადმოიღვრება რაღაც რაოდენობა და პატარა სიშავეებს დატოვებს. თან ვიდეოს ბოლომდე უყურე, მე კიდე ვეცდები, რომ ისე დავასუფთავო, როგორც თავიდან იყო აქაურობა. აბა წავედით. პატარა შეჯამება რო გავაკეთო, იდეალური საშუალებაა, რომ შენი საკუთარი ხელებით დაასუფთავო შენი სასურველი ადგილი. ბიუჯეტურია, შედეგიანია, იმას არ იტყვი, რომ ეს რა ვიყიდეო, ფული რაში გადავყარეო. თან ქართულია.